ამიტომ პეტიციის დაწერის აზრი გაჩნდა იმასთან დაკავშირებით, რომ მაისის რაღაც საკმაოდ ისეთი აქტიური პერიოდის დაპირისპირებების შემდეგ ძალიან ბევრ ადამიანს ჰქონდა იმის მოთხოვნილება, რომ რაღაცა გაკეთებულიყო გარდა რაღაც ინტერვიუებისა, თქვათ, რა იყო რამდენიმე ქუჩის აქციაც, რომელიც საკმაოდ ისეთი ზაფრი დაპირისპირებით დამთავრდა. ამის კულმინაცია იყო რეალურად მაისის დასაწყისში კავკასიის ეთერში მომხდარი დაპირისპირება და ადამიანებს, რომლებიც სწორედ ზოგადად აზრის გამოხატვის თავისუფლების მომხრეები არიან საქართველოში და ზოგადად საქართველო მათ წარმოუდგენიათ როგორც სეკულარული სახელმწიფო, მათ გადაწყვიტეს სწორედ ამ პეტიციის ტექსტით გამოეხატა თავიანთი მოსაზრება იმ პრობლემებთან დაკავშირებით, რომლებიც არსებობს. გარდა ამისა, ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო სწორედ ის, რომ ამ სამოქალაქო საზოგადოების აქტივისტებს, ადამიანებს არ უწევდეთ რაღაც ნეგატიურ მოვლენებზე რეაქტიულად რეაგირება, არამედ შეიქმნეს რაღაც გარკვეული სტრატეგია, არსებობდეს დიალოგი, თუნდაც ვიტყვი აი ამას მაინც დაპირისპირებულ მხარეებს შორის, საზოგადოების დაპირისპირებულ მხარეებს შორის და ასევე სამოქალაქო საზოგადოება ძალიან მნიშვნელოვან როლს ანიჭებს სწორედ ამ პრობლემების თუ ამ დაძაბულობის განმუხტვაში სწორედ სახელმწიფო ინსტიტუციებს. და შესაბამისად ეს პეტიცია არ არის რაღაც ზოგადი პეტიცია, რომელსაც არ ყავს ასე ვთქვათ ადრესატები, არამედ სწორედ ამ პეტიციის ადრესატი უპირველეს ყოვლისა არის საქართველოს პრეზიდენტი, ასევე საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე და შესაბამისი კომიტეტების თავმჯდომარეები, ასევე საქართველოს სახალხო დამცველი და ისინი არიან სწორედ იმიტომ ამ ტექსტის ადრესატები, რომ მომავალში საჯარო პოლიტიკის დაგეგმვისა და ზოგადად პოლიტიკური ამინდის შექმნისას გათვალისწინებული იყოს სამოქალაქო საზოგადოების აზრი იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველო უნდა იყოს რეალურად დემოკრატიული და სეკულარული სახელმწიფო. და ვინ არიან ეს განცხადების მომწერები ძირითადად? ხელის მომწერები ამ განცხადებით? განცხადების ხელის მომწერები არიან, არის 450 საქართველოს მოქალაქე. ალბათ ხა ეს კითხვა არ ნიშნავს იმას, რომ თუ კონკრეტულად რა პირები. ხო, დაა, ცხადი არის. ამას არ გულისხმობს. მე თქვათ, როცა გადავხედი ამ სიას, ჩემთვის სასიამოვნო იყო სწორედ ის, რომ ეს არისო რაღაც ვიწრო საზოგადოების უფრო ცნობილი სამოქალაქო აქტივისტების ან არასმხოლოდ არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, არამედ ზოგადად საკმაოდ ფართო სპექტრი საქართველოს მოქალაქეებისა, რომლებსაც აწუხებთ ეს პრობლემა იმისა, რომ ნელ-ნელა საქართველოში სეკულარული სივრცე ვიწროვდება, სულ უფრო ვიწროვდება და გარდა ამისა ესენი არიან ადამიანები სხვადასხვა პროფესიის, ასევე სხვადასხვა თაობის წარმომადგენლები, რომლებაც სწორედ თქვათ ეს პეტიცია დაინახეთ იმის ინსტრუმენტად, რომ თავიანთი მოსაზრება ამის შესახებ გამოიხატოს.